Doamne, dragile, apreciați-mă acum, vreau să spun că nu vă spun mult, dar să spun acum și eu, probabil că nu vă spun mult, ori dacă ați făcut procesul, dar să vă zic, am să nu mă gândesc că vă spun mult, dar să vă spun mult, dar să vă spun mult, tu spui că aveți dreptate, dar replica e cineva, am cum a auzit, ca să vă pare că e doar, ne cam nu ne cum am spus, dar să vă spun mult, dar să vă spun mult, dar să vă spun mult, Dar nu știu să-și ridice 11 de septimii, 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 dar n
Să vedem când se face Kutaisis sasamartlo miçneuli iqo dabalghobet, sadats garantirobuli khondat ertisqvil tsinasari patimroba Vano Merabishvilistvis da is sruliad ukanonot tsinasar patimrobashi amqopes amdeni khani da ekhla garantirobuli khondat ganacheni. Me tavs udanashaulotvli da aseve mimachnia rom arts Vano Merabishvilis mimart me mtel protsess uqurebdi ar dasturdeba is ganacheni romelis dges mosamartlem gamoatsqata. Nu bunebrivia chven visodit kidevats rom da me ვაკეთებდი კიდევაც ამის კომენტარს რომ ხელისუფლების მხრიდან იყო ძალიან დიდი ზეწოლა სასამართლოზე და ბუნებრივია ამ ზეწოლამ შედეგი გამოიღო პრაქტიკულად წინასწარ ვიცოდით რომ ეს შედეგი დადგებოდა მაგრამ ჩვენ მზადა ვართ გავაგრძელოთ ბრძოლა რომ დავამტკიცოთ ჩვენი უდანაშაულობა და შესაბამისად ჩვენ აუცილებლად გავასაჩირებთ განაჩენს როგორც ვანო მერაბიშვილის ისე ისე ჩემ ნაწილში ჩვენ ამავდროულად წინასწარ პატიმრობასთან დაკავშირებით რაც 21 მაისს აყვეთ ღონისძიებით შეგვეფარდა მე და ვანო მერაბიშვილს ეს სტრასბურგში გვაკასაჩირებული და ჩვენ ამ საქმეს აუცილებლად ბოლომდე მივიღოთ სამწუხაროდ როგორც აღმოჩნდა ქუთაისის ამ სასამართლოს მოსამართლემ ვერ გაუძლო სახელმწიფო ზეწოლას და ნახეთ ჩვენის განაჩენი რომელიც არის აბსოლუტურად უკანონო ნახავთ ჩვენ სარეზოლუციო ნაწილი წაგვითხა მხოლოდ და სამოტივაციოს როდესაც გავაჩნობთ ბუნებრივია გავასაჩივრებთ შემდგომ ინსტანციებში და ბოლომდე ვიდავებ სამართლებრივ ნაწილში იმდენად რამდენადაც განაჩენი რომელიც დღეს ჩვენ მოვისმინეთ არც ერთ შემთხვევაში არ გამომდინარეობს იმ ფაქტობრივი გარემოებებიდან რაც როგორც საზოგადოება მოისმინა ასევე სასამართლომ ნახა ამ 9 თვის პერიოდში ბუნებრივია როდესაც ეს საქმე ქუთაისში გადმოიტანეს მაშინვე იყო ჩაფიქრებული ალბათ ესეთი განაჩენი ჩვენ ქონდა მოლოდინი რომ მოსამართლე გაუძლებდა მაგრამ სამწუხაროდ ვერ გაუძლო ამ ცნეს და დღეს გამოაცხადა აბსოლუტურად უკანონო განაჩენი. მოგახსენებთ მიგვაჩნია რომ სასამართლო მიიღო კანონიერი გადაწყვეტილება იმ მტკიცებულებების დაყრდნობით რომელიც წარმოდგენილი იქნა ბრალდების ხარის მიერ გაზიარებული იქნა ისინი და მათი შეფასების შედეგად მიიღო გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანის გადაწყვეტილება როგორც ივანე მერაბიშვილის ასევე ზურაბ ჭირაბერაშვილთან მიმართებაში რაც შეეხება ზურაბ ჭირაბერაშვილის სასჯელს და შეცვლილ კვალიფიკაციას აღნიშნული განაჩენის სამოტივაციო ნაწილი ჩაგვარდება ორი კვირის ვადაში რის შემდეგაც გავეცნობით მოტივაციას და ამის შემდეგ მიღებული იქნა გადაწყვეტილება ილება გავასაჩივრო თუ არა მხოლოდ ამ ნაწილში ზემდგომ ინსტანციაში შესაბამისად მიგვაჩნია რომ განაჩენი არის საპროცესო ნორმებზე სრული დაღნობით გამოტანილი დღეს რა ჩვენ ვიხილეთ არ არის მართმსაჯულების ზეიმი ეს არის მართმსაჯულების სირცხვი ამას მართმსაჯულებასთან საერთოდ არანაირი კავშირი არ აქვს ეს არის ამას მარტივ ქართულ ენაზე ქვია შურისძიება და ივანიშვილი შურსიძიებს მერაბიშვილს ამას არანაირი კავშირი არ აქვს ისე ვიმეორებ მართმსაჯულებასთან. როდესაც მერაბიშვილს ასამართლებენ რაღაც ბინის რემონტზე, ეს უბრალოდ სირცხვილია. ეს არის სირცხვილი ქვეყნის, ეს არის სირცხვილი მთავრობის, ეს არის სირცხვილი პირადად ივანიშვილის. ჩვენ გვახსოვს წინა საარჩევნო თხმამაღალი ლაპარაკები კაცი ჭამეობასთან დაკავშირებით და მე მინდა საზოგადოება მიცოდეს დღეს მერაბიშვილი გაასამართლეს რაღაც ყარიათის ბინის გარემონტებას. და ესეთი უზნეობა პირადად ივანიშვილს და მის ხელდასმულ მარიონეტულ მთავრობას ბუმერანგივით დაუბრუნდა. აშკარად ხარკის გადახდა მოხდა რეჟიმისადმი ნებისმიერი ადამიანისათვის ვინც სამართლებრივად არის ჩახედილი ამ საქმეში და ზოგადად მინიმალური ცოდნა აქვს ნათელია რომ ეს დიფერენციაციაც, როდესაც უდანაშაულო ჭიაბერაშვილი უდანაშაულო ცნეს ძირითად ბრალდებებში და ფაქტიურად გარე დატოვეს და მერაბიშვილი ჩასვეს, ეს არის მცდელობა გაზავების და წმინდა წყლის პოლიტიკური სამართლის კიდეთხომერ, ეს არის ძალიან ცუდი დღე, არა მარტო მართსაჯულებისთვის, არამედ საქართველოში დემოკრატიული ტრადიციისთვის.
ზვირი დაუჯდება ქვეყანას, მაგრამ ძალიან ზვირი დაუჯდება დღევანდელ ხელისუფლებას, ვინც ეს განაჩენი დაუკვეთა. იცოდე ყველაფერი ექსკლუზიურად.